მეგობრებო, მე ვარ მის ლაშა და დღეს გივლინდით შემდეგი ვიდეოთი, მოკლედ ეს არის Minecraft-ის ვიდეო და მოკლედ წინა პირველი ვიდეო, სადაც ეს ყველაფერი გავაკეთეთ, წაიშალა სამწუხაროდ, მაგრამ მეორე ეს არის მეორე ნაწილი უკვე, მაგრამ პირველი წაიშალა, მაგრამ დაგათვალიერებთ პირველ ნაწილში რაც გავაკეთეთ რა მე და ჩემმა მეგობარმა მირზამ. ნუ მე ბონი და ეგენი დავიკრავთე წინა ეპიზოდში, მაგრამ ამან ვერ მოასწრო. გავიდა თამაშიდან და ნუ მოკლედ არ დადებულა წინა ეპიზოდი. მოკლედ ეს მოსაჯდომები ნახეთ ქვემოთ გამოქვაბულში ეს კოცონები გავაკეთეთ, ეს წიგნები მასთან ერთად იყო. აი ეს დანიშნულებზე გვაქვს ჩვენ გაკეთებული გამოქვაბულები მაქვს მონიშნული იქითაც. მეგობრებო, ხო მას არ იღებთ. ხო, აქ არის ძროხები მეთქი რა. ღორები. ღორეები არიან აქ ჩაკეტილი გვყავს თუ რაღაცა და დავკლავთ. არა, ჯერ გავამრავლებთ და მერე ბევრი რო იქნება. ჯერ მაინც გვაქვს საჭმელი. აქ გზა გამოდის და ჩამოდის აქ ჩვენ პატარა ფერმასთან. ნუ ეს დიდი არაფერი არ არის და ნუ სახლი. მას აქ რა? არ ვიცი. მე გედმები დაიცი. ერთ წუთი გადმოვიდე. ნუ ეს არის ჩვენი სახლი. ნუ აქ შეგიძლიათ ფანჯრიდან ასე ახტეთ და ფანჯრიდან შეხვიდეთ. ესე მოტეხე. ხო, ნუ ცოტა ცუდი ფანჯრები გვაქვს, მე მაგრამ ვიცი რა ფერი უნდა გავაკეთო მე. აიხოს. ამან არასწორად გავაკეთე. ეს ბოლი გავიდეს რა ცოტა ხანი მადე. ბიჭო! ბიჭო, მოკვდები მაგ ცეცხლში. მოტეხე. მოკლედ ახლა მირზას დაუკრაფტავ იმას, რა ქვია, ბონს. ბონიც და ხმარიც. მე სად წავიდა? ეს დაუკრაფტავ ეს ბონს. ჯერჯერობით ესეთი გვაქვს რა. მაგრამ აუცილებლად დღევანდელ ეპიზოდში. ფანჯრის გაკეთება ასეთია ძმა. იყო საშა, მიდი შემოტრიალდი. ჰა? აუ რაღაცის გაკეთება დამავიწყდა. აუ მაიკის გაკეთება დამავიწყდა. ხო, ხმლებს და იმას მერე მოგიჯადოებ რა, ლეველებს რო მოვიმატებ ცოტა, რომ ეს ლეველები მჭირდება მე. მიდი აბა ჩაიცვი აბა. შენ გიხდება სხვათა შორის და. ჰა? მე რა ვიცი. ვნახე. მიდი დამარტყი აბა. ერთი წუთი ხმალი დამიკრაფტე რა. შე ვერ მაგ. აუ ხე მინდა. რა? ხე აგე რა მაგ ე ხე არ არის. ა მეც მაქვს ხე მერცო. უი. აუ რა დაგამეკეთებია კაცო სახურავები. დღე უნდა ჩავიდეთ მეგობრებო გვირაბზე. ხო. აუ მიდი რა წერაქვი ხო გაქვს შენ ხისი და ქონდეს. აა გინდა? არ უნდა არა. წამოდი ბარემ ახლა წავიდეთ რა. რა გამოქვაბულში წამოდი. ის მაიკა. მაიკა მოგეცი. აი აქ აა. ხო მეგობრებო ახალი გადმოწერილი აქვს და თამაში კარგად არ ეძის, მაგრამ რაცია? აა ფორტუნი. ამას შარპნეს 3 აქვს ბიჭო. 7 აქვს ატაკ დემეიჯი, ამას 9 მაინც. ბიჭო შენ ლამაზი ხმალი გაქვს მე რა მო. აა შენ არ გაქვს ლამაზი ხმა. დავაი წამოდი, წამოდი მოდის ვქნათ. წამოდი რა. რკინები ეგენი ხო გვინდა? ბიჭო ნუ მე რამდენი გაგლებ? ერთ ქულს. რატო? ერთ ქულ ნახევარს. აბა შენ ხო ერთ ქულ ნახევარს. საჭმელი მომეცი. ერთ მე დაგარტყო ეხლა. რამდენი დაგაკელე? ვა, ოთხი გული დავაკელე მეგობრებო. ბიჭო საჭმელი მომე. ერთი წუთი გაცდევა, აჰა. წამოდი თან აქ. მოდი დიდ გამოქვაბულში წავიდეთ რა. ერთი წუთი რა ცხენი გადასაყრელი მოხდა. მოდი აი აქ ჩავყევ. ნუ ეს რა? მეგობრებო. მე გავსყრის. აუ თქვენ დალაიქეთ რა, ეხლა ვინც უყურებთ, დალაიქეთ, დიდი თხოვნა იქნება. დიდი თხოვნა. ჩვენ მივალთ ახლა გამოქვაბულამდე და გავაგრძელებთ. მე ვარ. მეგობრებო, მოვადექით ახლა ამ ადგილს. და მიზას ხო აქ ხო რა მაქვს. წამოდი ახლა თან ჩავიდეთ, მოდი ნელ-ნელა. ფუ შენი ჩავარდი, მიდი, არა შენ არ ჩამოხტი, შენ არ ჩამოხტი. მიდი, ჩამოხტი აბა. ფუ ისინი დაგიგე ხეები. მიდი ახლა ჩამოხტი აქედან ბევრი აღარ დაგაკლდება. აა მე უსვეს სიცოცხლე. ეს რა ჩესტები რატო ყრია აქ? წავიღებთ ამ ჩესტებს. სად? ჩესტები ყრია ჩემ. ნუ მე ავიღე. წამოდი ახლა აქედან უნდა ჩავიდეთ უსაფრთხოდ. უსაფრთხოდ როგორ რატო აკეთებ ამას? მეგობრებო, დავბრუნდები და მივალ. მეგობრებო, ჩავდივარ ეხლა. შენი, დავაი, დავაი. მე პირიქით წყლიდან ჩამოვედი, წყლიდან. გადი, ამ რკინებს მე ავიღებ. აა, მეც მინდა ბიჭო. ბიჭო, მოგცე მერე რა. მეც მინდა. მიდი შენ სხვაგანაც მოძებნი ესეთები. აღარ არის აქ. რქები მომეცი რა ცოტა. ჩანს რა გინდა. თორჩი მომუ. არ მაქვს ბევრი რა მოგცი კაცო. რამდენი გაქვს? 8 ცალი. მერე გაყირა? რა უნდა გავყო ავაგერ კინა. ერთი თორჩი მეყოფა, ერთი თორჩი. კინა ბიჭო. მომეცი რა ერთი თორჩი. კინა. მომეცი რა ერთი თორჩი. მე ვიცი რას დაქვია. ბიჭო, სად ჩამოხტი? აა მეგობრებო, მან თამაში არ იცი. ბიჭო, მომე თორჩი მე. ბიჭო, გადი გაიწი რა, მე საქმო მაქვს. თორჩი მომე. რა ერთი თორჩი მინდა მომე. აჰა, დავდებ, აჰა, რას ვერ ხედავ? აჰა, მომე ერთი თორჩი არა. ბიჭო, ცოტა მაქვს. მე კიდე მომე მჭირიო. აი, ძალიან მარტო ერთი მინდა მარტო. ძალიან ცუდი რა თქინდა რა ხელში ვერ დეიკავ. მომე მომე. ავი კინა ხო. მომე! რა გინდა ბიჭო რა? მომეცი რო. მომეცი. თორჩი მომე რო, რატომ მკლავ ბიჭო? ბიჭო მე კინებზე ვარ წამოსული. მე კინებზე მაქვს წამოსული. აგერ ლურჯს აჩვენებს ეგ. ვიცი მე შენ მას. აუ მეგობრებო სად არის ეს კინა? არა იცი. აუ ღარე დღამდება ამას და მოკლავენ ეხა. დარჩი თუ გინდა სახლში. მე სახლში რაღაცას გავაკეთებ. მიდი ხო სახლში გააკეთე რაღაცა. მეგობრებო უკვე 22 დღეა ვთამაშობთ, წინა ეპიზოდი საკმაოდ დიდი იყო. ეს ბლოკები დამჭირდება. ოპაც, ეს კინებიც ვიპოვეთ. ძალიან ბევრი კინა მაქვს ბიჭო. ის უკეთესი, აი აბა ამაზე. კაცები, სადა არის ჯო? ხსენი არ დავუმეჭადე. 10 საათი ვეძებ მეგობრებო. რას? წამოდი, წამოვალ თან ღამდება, მაგრამ როგორ ამოვიდე მანდ? რა ფეხი ეს? აქ როგორ ამოვიდი? თავი რომ მოვიკლა პრინციპში. რა თავი მოიკლა ბიჭო. თავს მოვიკლავ და მანდ გავჩნდები. მეგობრებო, თავს მოვიკლავ და დავბრუნდები. მოდი დავიძინოთ და ისე ავიდეთ რა სახურავზე. ოპა, გათენდა შემდეგი დღეც. ოპა. დილა მშვიდობისა ძმა. აი დილა ასე უნდა დავიწყოთ რა ყოველთვის. ბიჭო რა რა დილა ასე იწყება, დილა ასე იწყება. მოდი არ დილა ასე იწყება ბიჭო. მოდი რო რაღაც უნდა ხო რა გინდა? ე ბიჭო. დადექი რო. ხო რა. მოდი. ერთად მოდი. რა რა. რა გინდა? აუ, გადი ეხლა მაგის გამო და მოჰკლა. კაი, მე მივალ სახურავზე ერთი ჯერ. კარგი წადი ბიჭო სახურავ. მე მადამდე კინებს შევწვავ. აუ მე რა ფერი ის მინდა იცი? არ მაინტერესებს. არ მინდა, რა მე არ მინდა, რა მე არ მინდა. გარეთ წვიმს წვიდია მინდია. მე ღორები უნდა დავკლა, ღორები. გახვალე დედა. ბიჭო, რას აკეთებ? გადი გაანებე ჩემ. აუ რა შადან გამკლო. ჩემ ღორებს გაანებე თავ. შენ ღორებს ახლა დავკლო. იყოფა ეს სტაფილო მოიტანე წადი. მე მინდა. სტაფილო მოიტანე, ნუ ამტვრევ. სახლს რატო ამტვრევ? მაშა იდენო და? სად ადიხარ მე არ მაინტერესებს. აახ, ეს ვინაა, სად მიდის კაცო? მეგობრებო, თუ გინდათ რომ Minecraft-ზე კიდე ბევრი ვიდეო გადავიღოთ და ლაიქით ვიდეო და გამოწერეთ. არ გადავიღოთ, იმიტომ რომ არა ლაიქები მეგობრებო. აუ, ბევრი ლაიქები არ აქვს რა, რა უნდა გადავიღოთ? სად არის ეს ჩასული? ვისიც? სახურავზე. არა მოხვიდა ბიჭო, ვინ არის? რა მინდა შენთან სახურავზე რა მინდა მითხარი? ახლა რატო ხარ ჩმორი? ბარო. შევწევი არა ვარ. აუ შენ ეს არის არ მაქვს. ო არ გინდა არ მოხვიდი. მე გავთბები მადამდე მე რაღაცას ვაკეთე ნუ მიშნიფე რო. მეგობრებო, მოკლედ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით თუ რამე საინტერესო მოხდება. მეგობრებო, საკმაოდ დრო გავიდა ეხლა და ეხლა ეს ცოტა უნდა მოვასუფთავო და აქაც ცალკე იმის სახლი საშენებას ვაპირებ რა. ვილიჯერების და ეგენის რომ შემდეგ ეპიზოდში უკვე ვილიჯერები უნდა მოვიყვანო. და მენდილი და ეგეც დავაგებინებთ რა. იმაი პროსტო. აუ, ამას მეორე სართულის გაკეთება უნდა მეგობრებო და კომენტარებში დაწერეთ ხომ არ არის კარგი იდეა ხა მეორე სართულის კეთება. თან მაგრად მეზარება მეორე სართულის კეთება. მე გავაკეთებ შენ კი არა ბიჭო. არა ბიჭო, რა უნდა გააკეთო რა. შენი გაკეთებული მე რო ვიცი, მაგიტო არ მინდა. ერი არის? ერთა იყო. აუ, ეს კარგად უნდა მოვასუფთავო დიდი ტერიტორია. და როდესაც მოვასუფთავე, მეგობრებო, დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, აქ რაღაც აღმოვაჩინე. ეს რა არის? ანუ აქ უცებო რამე ბლოკი არ უნდა მოვტეხო ზედმეტი, თორე აქ უეჭველი ჩავარდებით რამე რო ვიცი. აი ამ ადგილას რა. არ გამოვა ამ ადგილას, მოდი სხვა რამე ჯობია ავაშენო რა. რას აკეთებ? აქ ადგილზე დამავიწყდა და რა გვირაბში ხარ? რა გვირაბში ვარ ხო არ გაგიშდი. აი აქ რაღაცას გავაკეთებთ რა და ამის იქით ნუ აღარ გავაკეთებ რა. ნუ ბლოკებს რატო ვერ იმუშავებ? მიწას გავიქნევ, მოდი 10 მინდა. ბიჭო, ბლოკები გაქვს? ჭო, რა თქინდა რა ჩემი ბლოკები რა. ხეები მოვჭერ და ვერ დავკრაფტე. აი ცოტი მეგობრებო დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ღამდება შემდეგი ღამეც და მოდით ავნახოთ ახლა მე და რას აკეთებს აქ ძალიან დამაინტერესა. ტუალეტ ვაკეთებ. რა ტუალეტს სად აკეთებ? აუ, ამდენი ხანი ამაზე მეტი ვერ გააკეთე? მეგობრებო. ბიჭო, არ უყურო. ხირსი ხო. ა ბიჭო, ჩემს მიწაზე, აუ რატომ იფუჭებ? რას? აი გააფუჭე რა. ტუალეტი არ გინდა კაცო? ეს გააფუჭე მერე ამ წასას რე ტრასას. რას აკეთებ? აი ეს არ გააფუჭო, აქ არ დადუმო თოხნაზე. ეს რას ყიდის, ეს რას ყიდის? რას ყიდი რას ყიდის კაცო? ხე ვარდი ესა ისა. გადი რა გაიარე. ვინ ყიდის კაცო? აი მოვკალი უკვე. აი ამბობ. მოვკალი ბიჭო, ტრეინინგ მენეჯერი იყო რა მოსული. ტუალეტი რად გინდა? ბიჭო! ფუ! რა არის ეს? ეს რა გააკეთე? აგერ უნდა დადგე კაცო, არა და მაგი. ახლა ჩათხარე მაგი კაცო. გადი გამარჯობა კაცო. აი იქ მოკუკავე. ბიჭო რა უნდა მოკუკო, რატო ჩათხარე ეს? ბიჭო ტუალეტიო. გადი უცბად გავ. ეს რა ხდება? რა ჩა გადი რო. ბიჭო რას ვაკეთებ? აა ფარი მაქვს აფარებული და მაგაზე ვერ მი. რა შენ რატომ იმაშო მეც მინდა მაგე. რაშო? ბიჭო შენს კიდე და დაკრაფტე მერე მე რა ვქნა? რაფერ არ ვიცი. ბიჭო მე წადი და ისწავლი. თორე მოკლა ვარ. მე ნახე. წამოდი დავიძინოთ ეხლა. ანუ გაძინებ შენ. მიდი დავიძინოთ რა სად მიდიხარ მანდ? არ ჩახვიდე ჩემ იმაში არა სად. შენი არ არის ვარ თუ კაც. აუ აქ რაღაცები ხო არ შევინახოთ მაგას რა. ის არ გაქვს ჩესტი. აუ ჩესტი ზემოთ არის. მიდი გადი გამარჯობა. არა რას ტეხავ შეგნი ნივთებია. უნდა მოვტეხო. გადი ბიჭო რა გაგაგდე ეხლა სერვერიდან. ვერიდან და გამერთე იდან იდან. შენი ხის ხმალით ვისაშინებ. რა ცხადა დავკრაფ. აა შენი ხის ხმალით ვისაშინებ. აუ რა შადო, მოვკრავდო. აუ როგორ წიწუნებს ეს? მოდი ნახო. აუ ეს შუბაც ხო არ დავკრაფტო არა. მოდი დავიძინოთ გათენდე. ბიჭო რა ის ხო რა ხო შეხეთ? ეს გინდა. ის რუჯი ისინი რო არის ლაპის ლაზუნები რო გითხარი. რომ ეცი რა არ გაქვს? შენ არ გინდა რა ჯერ. ხის ნივთები არ მოაჯადო გცე. როგორ უნდა ვქნა არ ვიცი. ნუ ხარ რა მაგიტო არ იცი. ფორტუნ ორი რა ვის რა ავი ჩინჩამზე ფორტუნ ორი წავა? ბიჭო რაშო? რომ მე დაიცო? აუ ეს გოლდის ის გამიტყდება მალე. ანუ აუ ეს ავიღე უცებ. ბიჭო შენი ხის იმით ვისაშინებ. რომ მე და რაშო? შენი ხის იმით ვისაშინებ. რომ ეცი რომ გავაკეთო ხო? არა, არა, მეგობრებო დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოკლედ ეს იყო ჩვენი ბოლო პირველი ვიდეო, ნუ მეორე უფრო სწორად და აბა ჰე და აბა ჰო წარმატებები..